ყველაზე ცოცხალი და ნამდვილი ემოცია, რაც იბადება მაყურებელს და მსახიობებს შორის შედგა. ხურვალე ტაშის და ოვაციების ფონზე დასრულდა უშანგი ჩხეიძის სახელობის დრამატულ თეატრში. პრემიერა ნოდარ დუმბაძის ნაწარმოების მიხედვით დადგმული სპექტაკლისა „ნუ გააღვიძებ“. მაყურებლებისთვის პერსონაჟები ახალგაზრდა რეჟისორმა ელენე მაცხონიშვილმა გააცოცხლა. აღსანიშნავია, რომ მას ზესტაფონის თეატრალურ დასთან მუშაობის შესაძლებლობა პირველად მიეცა. შემოქმედებითი პროცესი იყო ძალიან საინტერესო. პირველად მხვდა, ასე ვთქვათ, ბედნიერება. მე მუშაობა ზესტაფონის თეატრში. ძალიან საინტერესო დასია და მასალაც ძალიან საინტერესოა, ბუნებრივია, თბილია, ადამიანურია. მადლობა მითხა გადაუხადა მთლიანად ზესტაფონის მუნიციპალიტეტს, თეატრის ხელმძღვანელობას, შემოქმედებით კოლექტივს და რა თქმა უნდა ტექნიკურ პერსონალსაც. სპექტაკლის ფაბულა მწერლის პირველ სიყვარულს უკავშირდება, მის ადრეულ მოგონებებს, ომზე და მის შედეგებზე. აქ იუმორი დრამატულ სიტუაციებში ისე აქვს გამოყენებული ავტორს, რომ ის თითქოს გაჭირვების გამკლავების მექანიზმია. მსახიობების სცენაზე ერთნაირი ოსტატობით გადმოსცემდნენ ყველა ნამდვილ და გულწრფელ ემოციას. ეს ქართულია და გინდა არ გინდა, მაინც ემოციური არის, მით უმეტეს დუმბაძე, ალბათ ვიცით, რომ გენიალურია, ასე რომ რაც იყო ემოციები, ვთქვით, რომ სპექტაკლი კარგად დასრულდა. ძალიან კარგი, სასიამოვნო და ალბათ მაყურებლის ემოციებიდან გამომდინარე, ალბათ სპექტაკლი შედგა და პირველ რიგში მადლობა რეჟისორს, რომ ესეთი კარგი სპექტაკლი გააკეთა და რა ვიცი, ჩვენც მე მგონი გავაკეთეთ, არ ვიცი, ხა ცოტა ემოციებში ვარ, იმიტომ რომ ნუ კარგად ჩაიარა ყველაფერმა და მადლობა ჩვენს ზესტაფონის მაყურებელს. მსახიობები ბისზე უკრაინის დროშით გამოვიდნენ, რითაც მათ სოლიდარობა გამოხატეს უკრაინელი ხალხის მიმართ. ჩვენია, ქართულია, გულშემძრელია, კარგია, თემასთან ახლოს არის და რეჟისორმა შეგვიწვა მასში ხელი და სრული თავისუფლება და რა ვიცი, მე მგონი მშვენიერი სპექტაკლი გამოვიდა ამ ხელა პაუზის შემდეგ და ასეთი უბედურების შემდეგ, რაც ხდება მთელ მსოფლიოში და უკრაინელ ხალხს ჩემი გვერდში დგომა, რა თქმა უნდა, და სოლიდარობა. დუმბაძის შემოქმედებას გარდა მკითხველისა მაყურებელიც ბევრი ჰყავს, რომელსაც მისგან ყოველთვის რჩება საკმარისზე მეტი ადამიანური სითბო და ემოცია. ზოგადად დუმბაძე არის ძალიან თბილი. არ არსებობს ნებისმიერი ნაწარმოები, რომელიც არ უნდა დადგა მაყურებელთან რომ არ მივიდეს ცრემლის სახით. არ არსებულია და რა ვიცი, ჩვენც ახლა ესეთი კარგი გოგონა რეჟისორი მოვიდა, ჩვენი ელენე მაცხონაშვილი. რა ვიცი, მთელი გულით ჩადო, მთელი რაც მე ჩვენც მეუდექით ყველანაირად და რა ვიცი, მე მგონი შედგა პრემიერა და მე ახლა ჩემ როლს ეს ახლა როგორ იყოს სურათებით და იმით არის, ცოტა სხვა სტილში გაკეთებული სპექტაკლია და რაღაც ცოტა განსხვავებული არის და მე მგონი რა ვიცი, მაყურებელმაც მიიღო ძალიან კარგად. ისე კარგახანია პრემიერა არ ყოფილა და ულოცავ ზესტაფონის თეატრს, ულოცავ ზესტაფონის მაყურებელს და რა ვიცი, უფრო კარგ რეპერტუარებს გთავაზობთ შემდგომში. როდესაც უკვე რამოდენიმე წერლის ნაწარმოები ჩვენთან ჩამოვიდა, რომელი დაგვედგა, მაინც და მაინც კიდევ და კიდევ ერთხელ შევაჩერეთ დუმბაძეზე და გაინტერესებდა თუ რა სიახლეს და რა ხერხებს შემოგთავაზებდა რეჟისორი ქალბატონი ელენე და მუშაობის პროცესი ძალიან არაჩვეულებრივი იყო, რაღაც სხვანაირი გადაწყვეტა მიიღო, მაყურებელის მოსული კმაყოფილი დარჩა და დუმბაძე ყოველთვის სასიამოვნო და საყვარელია. მაყურებელთა განწყობები მსახიობების შესრულებაზე და იმაზე, რომ სპექტაკლი შედგა აპლოდისმენტებში გამოიხატა. ამბობენ, რომ ზესტაფონს განსაკუთრებული თეატრალური დასი ჰყავს და მათ იმედი არასდროს უცრუდებათ. ძალიან არაჩვეულებრივი სპექტაკლი იყო, ძალიან ემოციური და ისედაც განებიურებული ვართ ზესტაფონლები ჩვენი სპექტაკლებით და მივესალმები, რომ კიდევ და კიდევ უფრო უკეთესი. ეს იყო, არ ვიცი, შოკი. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ და ბედნიერი იერი, რა თქმა უნდა. აი, ცრემლის მომგვრელი რო იყო, იმიტომ იყო ძალიან კარგი ეს სპექტაკლი. მართლა ესეთი ცრემლი არც ერთ სპექტაკლზე არ წამომსვლია. აღფრთოვანებული ვარ, ძალიან მომეწონა. ეს სპექტაკლი კიდევ ერთხელ დააფიქრებს მაყურებლებს იმ მარადიულ ღირებულებებსა და პრობლემებზე, რასაც ნოდარ დუმბაძე თავის შემოქმედებაში ხშირად ეხმიანება.